მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მოკლედ გადავწყვიტე რომ ჩემი შეკვეთილი აქსესუარები, რომელიც შევკვეთე ჩინეთში და ჩამოვიდა, მინდა ამის პატარა ვიდეო ჩავწერო და თქვენს გაჩვენოთ. ვიცით რომ ბრენდული აქსესუარები ძალიან ძვირი ღირს. ძირითადად აქცენტი მაქვს გაკეთებული freestyle method fishing-ის აქსესუარებზე. და დავიცი გაჩვენებ მოკლედ ნელ-ნელა მიყვეთ რაც ჩამოვიდა გაგაცნოთ რა გამოვიდა კარგი და არ გამოვიდა კარგი ესე იგი ბრენდული აქსესუარები ჩამთები და ბევრი რამე ძალიან ძვირი ხო და რაღაცა იაფიანი ბიუჯეტური ვარიანტები შევარჩიე ჩინეთში და სატესტოდ გამოწერე გამოდგება თუ არ გამოდგება ამას ახლა ვნახავთ რა პრაქტიკაშიც გამოჩნდება მაგრამ ახლა გვაქვს იმის გამოცდილება ხარისხიანი გვაქვს ნანახი და შესაბამისად ამ ხარისხიანთან შედარებით ვნახოთ ეს ჩინური რა არის ესე იგი ეს 5 3 ევა 5 პირველში ამით დავიწყებ 3 ევა 5 სამი სხვადასხვა ზომით, ესეთი ზომის. ეხლა როგორია? ზომები ძალიან კარგია. ხარისხი აი იდეალურია. ესეთი. ნუ რაცა უცნობი ბრენდის წარწერა. არის ელვა შესაკრავით. წყალგამუტარი, სახელურით. და ძალიან გამოსადეგი და მოსახერხებელი იქნება აქსესუარების შესანახად. ამ შემთხვევაში სამი სხვადასხვა ზომა გვაქვს. მე გამოვიყენებდი საკვებურებისთვის, წვრილმანი აქსესუარებისთვის, ბევრი რამისთვის შეიძლება რომ გამოვიყენოთ, თუნდაც შეგიძლიათ დასაკვებიც ჩაწყოთ შიგნით. მშრალ მდგომარეობაში თუ გინდათ მოზრდილ მდგომარეობაში არ არის პრობლემა. ან ეს სამი და ძალიან კარგია და ფასებს თუ რამეზე კითხვა გაგიჩნდებათ, დამატებით მე გეტყვით ფასებს. რა როგორ დაჭდა. ბრენდული ესეთი ეს კომპლექტი რო იყიდო ძალიან ძვირი ჭირდება რა. ეს მომეწონა ძალიან, არ გონია რომ რამე ცუდი იყოს, ანუ შესაკრავები არის ესეთი აქ ესეთი ყარად არის, ანუ ამოწყვეტის საშუალება ნამდვილად არ არის. ახლა რასაც ჩადება მაშინ იმას ყველა ვარიანტში გავხსნებს. უცნობი ბრენდი კი არის, მაგრამ ნუ მაინც და მაინც თუ ბრენდზე არ გვაქვს გართულება, ნამდვილად ისეთია, პრაქტიკული. ეს უკები გვაქვს. ახლა გადავიდეთ საკვებურებზე. ესე იგი, ჩამომივიდა ფლეტის საკვებურები, რამოდენიმე სახეობა, მოდი ეს ვარიანტი გამიხსნით. ეს არის სატენი დასაკვების, ნუ ამაში ვდებთ და ამას პრესავთ. ესე, ანუ დასაკვებს ამ შემთხვევაში. თვითონ საკვებურა არის 50 გრამიანი. ესე გამოიყურება, რომელიც შეიძლება რომ ფლეტზე და ესე იგი პელეცით შეიძლება რომ ჩატენო რა, კარგად ჩაიპრესება. აქვს გრძელი ესე ვთქვათ მილაკი, რომელიც შორ დისტანციაზე გასვლას უწყობს ხელს. რავი, დანარჩენად რაღაცა ისეთია, ძალიან კომფორტული და კარგი ჩანს. ხარისხიანი ნამდვილად ჩანს და არ არის ცუდი. დანარჩენად პრაქტიკაში. ანუ ეს თავის სატენით სატესტოდ ერთი წონა გამოვიწენე მხოლოდ 50 გრამიანი, რადგან შორ დისტანციაზე გასასვლელად მინდა. ამისთვის ეს ვარიანტი. ესე. ეხლა რა გვაქვს? საკვებურები კიდე წონა არ აწერია ამას. არ მახსოვს რამდენი გრამიანები გამოვიწერე, მაგრამ ალბათ იქნება 30 გრამიანები. ცუდია რომ წონა არ აწერია. აშკარად არის ბანჯოს პრინციპი. რაშიც ალბათ პელეტით დასაკვებით შეიძლება რომ ჩატენო. პირდაპირ ბანჯოს პრინციპია. მოკლე მილი აქვს, ეს მილი შეიძლება რომ ანუ საკვებურა შეიძლება რომ მონტაჟზე ისე შეცვალო, რომ მილის გამოძრობა არ დაგჭირდება რა. მარტივად მილი ამაში იქნება გატარებული და საკვებურას უბრალოდ ამას გადადებ, მეორე საკვებურას ჩამოვაცნო.
ანუ ეს თანამედროვე ფლეთ საკვებურებს ეს პრესტონს მაგალითად აქვს და თუ არ ვწდები მატრიქსაც აქვს. შესაბამისად ამასაც აქვს. მე მგონია რომ ეს არის რა ქვია ნორმალურია უბრალოდ პრაქტიკაში კიდე გამოიცდება როგორ მიფრინავს სკერზე როგორ ჩადის როგორ ჯდება ეგ სანახავია. მოკლედ ის არის და ესე ცუდი ნამდვილად არ ჩანს. ეს საკვებურები. გვაქვს კიდევ ესეთი საკვებურები ნახოთ. ესეა პარტიებში შეფუთული. ძალიან უდასმითაა. აჰა. ძალიან გავს პრესტონის საკვებურას. აი ძალიან გავს. უბრალოდ შეღებილი არ არის სიმძიმე, წონა 50 გრამი. ეს რეზინა თავზე რომელიც უკეთდება, მგონია რომ ძალიან რბილია და შესაძლოა გაჭრას წნულმა. მომდევნო შემთხვევაში პრობლემა არ იქნება. არის მოკლე მილი ამ შემთხვევაში, თუმცა როგორც ხედავთ, სათადარიგო მოყვება გრძელი მილი. ალბათ თუ ვინმეს გაუჩნდება სურვილი შეცვალოს. უი. ნახეთ რა არის. ამ შემთხვევაში ეს არ გამოდის, არ იცვლება, შეცვლა რო გინდოდეს, როგორც ჩანს. უბრალოდ შეგვიძლია რომ ეს მილი დავაგრძელოთ. ესეთი პრინციპით. რა საინტერესოა. ანუ რაღაცა ძალიან ისეთია. კარგია, მაგრამ რაც არ მომეწონა არაპრაქტიკულია იმ შემთხვევაში რომ მთელი მონტაჟი უნდა დაშალო საკვებურის შეცვლა რომ მოგიწიოს. ანუ ამ საკვებურისგან განსხვავებით. ამ საკვებურისგან განსხვავებით შეგიძლია რომ მარტო მე ის მოხსნა. თვითონ საკვებურა მილი დატოვო და ნებისმიერი სხვა საკვებურა გაუკეთო. ამ შემთხვევაში აქ ეს არ იმუშავებს. აი ამ საკვებურის შემთხვევაშიც იგივე პრინციპია, რამოდენიმე ვარიანტი სხვადასხვა წონები რო გქონდეს, შეგვიძლია რომ უბრალოდ საკვებურა აი ძალიან გაჭედილია. თუმცა ანუ ეს არის რა ქვია, გამოძრობადი არის. ძალიან არის გაჭედილი. თუმცა იგივე პრინციპია სხვადასხვა წონები რო გქონდეს, შეგვიძლია მონტაჟის დაუშლილად შევცვალოთ. ანუ ამ საკვებურის მინუსი ნახეთ რაც არის. ეს დანარჩენები იგივეა და 350 გრამი. სამივე არის 50 გრამი. კიდევ რა გვაქვს? კიდევ გვაქვს ჯოხის არის სამაგრები. ესეთი ძალიან საინტერესო. ალბათ იდეაში არი რო კარგად გაიჭედოს შიგნით. რაცა თავისუფლად რო არ იყოს. ეხლა რო უყურებ, გონია რომ პრესტონის რაცა ისეთია ნაწილს ნახულობ ჯოხების სამაგს. რბილია. ალბათ ფრისტაილისთვის კარგი იქნება რომ ჯოხიც ადვილად არ გააძროს, თქვათ უყურადღებო თუ იქნები დარტყმის დროს ჯოხს ადვილად არ გადაგიგდებს რა. ესეთი გავუიწერე 2 ცალი. მოკლედ რა, ეს მომწონს პრაქტიკაში ნახოთ ეს ყველაფერი როგორი იქნება. ჯოხის დასადები. აი ეს კი ნამდვილად გავს რაღაცა ისეთ ბრენდს. აი პრესტონს აქვს მსგავსი ცოტა მოკლე, შეიძლება სხვა ბრენდსაც ჰქონდეს ესეთი მაღალი იმითი რა ქვია კუთხეებით. სხვადასხვა ზომები იყო, 3 სხვადასხვა ზომა იყო, მოვიყიდე ყველაზე პატარა. ძალიან ისეთია. ძალიან რბილი არ არის, ანუ რეზინა არ არის, მაგრამ რაღაცა ისეთი მყარი პლასტმასიც არ არის. თითქოს რაღაცა დაფარულია, რომ ჯოხიც ადვილად არ დააზიანოს. ისეთი ისა აქვს და გარედან.
კარგია რომ ჯოხს სხვადასხვა ადგილას ჩადება, ну, ესეც შეიძლება ფრისტაილში ძალიან კარგად გამოგვადგება. აი ესეთი დისტანციის საკვებურებიც გვაქვს. ამ საკვებურებს დავშლი ახლა და ვნახავ აბა ვნახოთ ესეთია სახელი ქვია მეთოდ ფიტერი შორი დისტანციისთვის პროფესიონალური წონა 40 გრამი, ანუ მონიშნულია რომ 40 გრამია. თუმცა აქვს როგორც ხედავთ 30 გრამი, 50 გრამი და 60 გრამიანი საკვებურებიც. ესე იგი, ანუ ესე გამოიყურება. ეს საკვებურა აქვს ძელი მილი, რომელიც შორ დისტანციაზე საფრენად უფრო ხელს უწყობს. შეცვლადია აშკარად საკვებურა მარტივად. აქვს სადავის სამაგრი, აი ამ ადგილას ხედავთ. ძირითადი ძუა ამაში ებმება სადავე. ანუ სწრაფად დრო შეცვალო. ესეთ გამოდების პრინციპია და იფარება. ეხლა რაც შეეხება თუ აქვს ამას სწრაფად რო შევცვალოთ საკვებურა, ისე რომ მონტაჟი არ დავშალოთ. ანუ ეს არის, მაგრამ ეს საკვებურა არის და შეიძლება სხვა წონის იგივე საკვებურა მარტივად ძუას ატარებ და ამას ჩამოვაცვლებ თავზე. ესეც ესე, ეს თავისთავად ძირითად ძუაზე იქნება. გავიცი, ვიზუალურად ძალიან ისეთი ჩანს, კარგი, ეს დახვეწილი აქვს უკანა მხარე, ანუ ამას როგორც თქონდა რაღაცა ისე შეუღებაო და მოუწესრიგებლად, ამ შემთხვევაში აქ უფრო მეტი ნაფიქრი და ნამუშევარი ამ შემთხვევაში შეღებილია, რაღაცა კბილებივითაც აქვს, ძალიან კარგად გადადის კორპუსზე. ზედაპირი, არ ვიცი, აი ზედაპირიც ისეთია. ალბათ ცუდი არ არის, საკვებს კარგად დაიჭერს, გვერდები ამოვსებული აქვს. თავიც ბოლოც, ანუ პერლიცაც დაიჭერს. ძალიან კარგად. ეს ორივე ტყუპი ერთნაირი ამ შემთხვევაში, ამას აუცილებლად გამოვიწერ სხვა ზომებს გასატესტად. პირველ რიგში ამას რო გავტესტავთ, სხვა წონებსაც დავამატებ. ეხლა კიდევ რა გვაქვს? ხო, აი ეს ძალიან საინტერესო, ეს ფიდერისთვისაც იქნება ძალიან კარგი. ესე იგი ვოლფრამის თუ არ ვცდები, ვოლფრამის ტოპერები. სხვადასხვა ზომა არის, ესე იგი X large, medium-ი, small-ი და large. აი ესეთი ზომებია რა. ძალიან ისეთ პრაქტიკული იქნება ჩემი აზრით, რაღაცა ძალიან ძვირი არღივდა. ამასაც გავტესტავ და მე ალბათ გეტყვით პრაქტიკაში რამდენად მოსახერხებელია, რამდენად ადვილად ზიანდება, ან არ ზიანდება, რამდენ თევზაობას გაუძლებს და ასე შემდეგ. თუმცა აშკარად ისეთია რა, ძალიან კარგად შეფუთული, ხარისხიანად გამოიყურება. კიდევ რა გვაქვს? კიდევ გვაქვს თერმომილაკები სხვადასხვა ზომის. ეს თერმომილაკები გამოიყენება კარპის მონტაჟებისთვისაც და ასევე რა თქმა უნდა მეთოდ ფიდერშიც გამოიყენება. არ გამიტესტავს, რამდენად კარგად იკვრება ბორთქლზე და ცხელწყალზე, სანახავია. ფერები იყო სხვადასხვა ფერი, ანუ მწვანე ფერი იყო, ეს რაღაცა მოყავისფრო ფერია. ეს მოყავისფრო ფერი ვარჩი, ეს აშკარად დიდი ზომა არის, ალბათ უფრო კარფიშინგის ნემსკავებისთვის იქნება რეკომენდირებული, ალბათ 4 ზომა, 6 ზომა ნემსკავებისთვის. ეს კი ისეთი ზომაა, რომელიც ფრისტაილისთვის რეკომენდირებული ნემსკავებისთვის იქნება იდეალური ზომა. გავტესტავ მე ამასაც და გეტყვით. ხო, ესენი ძალიან ბევრი ჩაუმინდა და შემიძლია რომ იმეს გიწილადოთ. ყვითელი ფერის
და თეთრი ფერის. იდეაში ესენი გამოვიწერეს სხვადასხვა ზომები უნდა ყოფილიყო. და არის ყველა ერთი ზომა როგორც ნახეთ რა. ძალიან პრაქტიკული და მოსახერხებელი არის, როდესაც თმიან მონტაჟზე ბოილს გავუკეთებთ ან სიმინდს ან რამე სიმინდს ყვითელი ბოილის შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს ფერი ჯობია და სხვა შემთხვევაში ალბათ შეიძლება ეს უფერული გამოვიყენოთ, ესე ვთქვათ, თეთრი ფერის. კარგი არის ეს იმ შემთხვევაში, როდესაც სადავის სიგრძე არ ყოფნის და გინდა რომ დააგრძელო სადავე. აი მაგალითად ერთი ბოილის ზომაზე გაქვს გაკეთებული სადავე და გინდა რომ აი ბოილზე მეტი, ანუ ბოილ ნახევარი დატიო, ხო, პირობითად რა. ამ შემთხვევაში ეს ჩადის ბოილში და პლუს კიდე იჭერს ზემოდან რა. ძალიან პრაქტიკული და მოსახერხებელია. აი თუ გაინტერესებთ მე როდესაც თმიანი მონტაჟს გავაკეთებ, მე შეგვიძლია ამის პრეზენტაცია. მაქვს ორი ფერი და საკმაოდ ბევრი მაქვს და ამდენს ალბათ ძალიან დიდხან ვერ გამოვიყენებ და თუ იმეს გინდათ იწილადებთ. კიდე რა გვაქვს? ხო, აი ეს რა არის? ამას მე უფრო კიდევ კარგად აგიხსნით, მაგრამ ეს არის ვიზუალურად მონტაჟზე. ეს გამოიყენება ესე ვთქვათ ისეთ პოპ-აპებზე, აი მაგალითად 360 მონტაჟი თუ გაგიგიათ, ხო? რონი რიგი თუ გაგიგიათ, ანუ სადაც ნემსკავზე ხდება ეს თვითონ ნემსკავზევია შტოპოვი, რომ არ გადახტეს ის რუიანი იქნება თუ სვიველი იქნება თუ ხრახნი იქნება, რომელზეც მაგრდება ბოილი. და სადაც დაამაგრებთ, ანუ იქამდე მივა და დაბრუნდება უკან. ანუ ესეთი პრინციპი არ ვიცი როგორ აგიხსენით ახლა, ცოტა რთული ასახსნელია ესეზე პირად, ვინც იცით, ალბათ უფრო მიხვდებოდით თუ არა და მე ამასაც გაჩვენებთ პრეზენტაციის დროს. ეს არის საკმაოდ კარგი რაოდენობით ჩამოვიდა და ძალიან კარგი ჩანს, თუმცა ჯერ ნემსკავზე არ წამომიცვია და არ ვიცი. რამდენად ხარისხიანია. ეს არის რა? ეს არის ეგრეთ წოდებული სიმძიმე მონტაჟის დასამძიმებლად, სადავის დასამძიმებლად. პლასტელინი ყველას ხომიათ, ხო, ალბათ, ვინც ელითელზავთ ყველა მიცით. წონა ნამდვილად აქვს ან მცირე რაოდენობას. ანუ ამას ვიყენებთ რისთვის, ხო? ანუ ამას მონტაჟზე, სადავეზე, სადაც მიაკრავთ, იმ მონტაჟს იქ ეს ჩაძირავს. სადაც იქნება იქ და იმის შემდეგ მოხდება თუ პოპ-აპი გვიყენია აწევს. ამას უყენებ იმ რაოდენობას, რომელიც საკმარისი იქნება იმ მონტაჟის დასაძირად. ამას სანამ წყალში გადააგდებთ, მანამდე სანამ თევზაობას დაიწყებთ, მანამდე ტესტავთ. ესეც სხვადასხვა ფერის არის, ყავის ფერი არის, ესეთი ფერის არის, ეს ყვარჩია ჩვენი წყლებისთვის. ეს არის ძალიან კარგი რაღაცა რა. პატარა ბოილის მექანიზმი. ანუ სახლის პირობებში შეგიძლიათ დიდი რაოდენობით არ დაამზადოთ, ხო, თქვა და გინდათ რომ მცირე რაოდენობით დაამზადოთ ბოილი. არის სამი სხვადასხვა ზომის გაკეთება შეუძლია. ანუ ეს არის 10 მმ, 12 მმ და 15 მმ-იანი ბოილი. ამით შეიძლება რომ მომზადო ბოილი. ესენი არის დამატებით წყალსაწყოები, რითიც სხვადასხვა ზომის ბოილის ცომის მოსაჭერელად გამოიყენება და ანუ პრინციპი არის ესეთი. ამ ორ რაღაცა ჭხირს ვდებთ, აი აქ ვაფრთხილებთ ამის შიგნით ცომს. მე რა ზომის ბოილები წვიდა იმას ვჭრით ამითი. ხელით დავუგრდოთ, ჩავდებთ და ამით უკვე ბოილს გამოვიყვანთ. შემდეგ მოვხარშავთ, მოვამზადებთ რა ცომს. ესეთი რაღაცა. ესეც კარგი რამეა, ესეც სხვადასხვა ზომის არის. შეგიძლიათ ამაში ბოილს გარედან გავუკეთოთ რამე ისეთი სხვა
არომატი თუნდაც რაც ცომის ან რაღაც გარსი გავუკეთოთ, მოდი მარტივად ვთქვათ რა. ანუ ამაში ჩავდებთ იმ გარსში ამოვლებულს და ამით უბრალოდ ჩავპრესავთ. და გამოვა ანუ ჩაპრესილი ბოილი, რომელიც გარსს ალბათ წყალში მოხდრის მერე შემოიშლის და იქ რაღაცა თავის პრეზენტაციას აკეთებს. და ეს რა არის? ესეც გააფიშერებსაც დაინტერესებთ. ფრისტაილშიც ნემსკავზე შეიძლება ამის გამოყენება. მომტაიძე. ახლოს არ მოხს ნემსკავი ახლა და ვერ გაჩვენებთ. ანუ ესეთი რაღაც არის, ელემენტია. აი აქ რო გამოჩნდეს. აი ესეთი რაღაც არის, რომელიც ანუ ნემსკავის ყუნწი არის, ანუ ამაზე მაგრდება ბოილის სამაგრი, სვიველი, აი ამაზე, ნემსკავის ბოლოიდება ამაში და ნემსკავის წვერი გადის ამაში. ესეთი ტიპი ხდება რა. ახლა ახლოს რომ მქონდეს დააპაუზელე. აი ნემსკავები აი აქ მოქვს და ერთ-ერთ ნემსკავზე მაგალითისთვის რო ვნახოთ. ვნახოთ რა გამოვა. ანუ როგორც ხვდები ეს ამაში უნდა გაეყაროს თუ ესე ესე ეს გაეყარა და პარალელურად ის ამაში შეჯდა. აი ესეთი რაღაც გამოვიდა. ხედავთ? ანუ ესეთი რაღაც. ანუ აქ შეგვიძლია რომ უკვე დავაყენოთ რუიანიან სვიველი, რომელზეც დამაგრდება ბოილი. აქ უკვე სადავე დამზადებული. მე მგონი ძალიან კარგი რამეა. შენიერი. პრაქტიკაშიც ვნახოთ რა გამოვა ამისგან. ასევე მინდა გაჩვენოთ სხვა ჩინური საკვებურები, რომლებიც აქამდე ჩამოვიდა. სანამ ეს შეკვეთა ჩამომივიდა და მანამდე ჩამომივიდა. სხვადასხვა ზომები არის. ბევრი მაქვს, ბევრი. აი, ესეთი ამბავია მოკლედ, სხვადასხვა ზომები, სხვადასხვა წონები. ეს რამდენიანია? ესაა 50-იანი, ეს 40-იანი, ეს 20-იანი. ეს არის 20 თუ 30-იანი. ესე იგი, ეს როგორია? ძალიან გავს ერთ-ერთი ბრენდის მოდელს, აი ძალიან გავს ბრიტანული ბრენდის ერთ-ერთ მოდელს. ნორმალური ხარისხია, ერთი რაც არ მოწონს თვითონ ეს მილები, აი ეს მილები არის ძალიან ყრივი და მგონია რომ რაღაცა მსხრევადია რა და დიდხანს ვერ გაძლევს და ესე მგონია, თუმცა ის არის და ბევრი გაქვს და შეიძლება ეს მილი შეცვალო და ამ ერთ მილზე კონდეს ბევრი ისა რა საკვებურა მარტივად გადაადგილო. ანუ მუშა არის ისე რომ საკვებურის შეცვლა შეიძლება აქაც მონტაჟის დაშლის გარეშე. რო გითხრათ სიმართლე პრაქტიკაში ჯერ ისი აქტიურად ვერ გამოვიყენე, იმიტომ რომ დიდი ხნის ჩამოსული არ არის და ნუ აწი რა ვიცი ნახავ ტურნირებზე, ვარჯიშებზე ეს რეზინაც ნორმალური ის წინა რაც ყო ისეთი რბილი არ არის, ცოტა მყარია და ადვილად არ გონია რომ გაიჭრას. აი ესეთი ტიპია. აქ აქვს შუაში ნემსკავის სამაგრი სატყუარით, შეიძლება რომ დააკრა. ზოგიერთ მოდელებს გააჩნია ესეთი სამაგრები.
მოკლედ ეგეთი ამბავია რა. და კიდე ხო არ მაქვს რამე ჩინური. შეიძლება მქონდეს რამე. ხო, აი ესენიც ჩინურია სხვათა შორის. აი გაჩვენებ. მაშინ კი მაქვს ერთ-ერთი ბრენდის შეფუთვაში. უბრალოდ ყოველთვის ვიხდი. აი ეს ვინც იცით რა არის. ესეც გამოიყენება ძალიან აქტიურად ფრისტაილში. ეს არის იგივე სტოპორი, რომელზეც მარტივად შეგიძლია რომ გაატარო ბოილი იქნება თუ სიმინდი იქნება და შემდეგ გამოიყენო როგორც სტოპორი. სხვადასხვა ზომების არის და ესეც ჩინეთიდან მაქვს გამოწერილი. ძალიან ბიუჯეტურია ესეც. ორი ფერის არის ეს ფერი და ყვითელი ფერი. კიდე რა მაქვს? აი ესეთი რაღაცაც მაქვს გამოწერილი ჩინეთიდან. სად არის? ხო. ეგრეთ წოდებული აი საკვებურის შემდეგ სად მაქვს საკვებურა? აი ეს მაგალითად ხო? საკვებურის შემდეგ სტრაფი ცვლად შეგიძლია სადავის. ანუ ეს ჩდება ამაში და თავისუფლად ანუ სტოპორის ფუნქციას ასრულებს და აქეთ უკვე შეგიძლია რომ სადავე მიაბა. კიდე მქონდა ეს ძალიან კარგი ვარიანტები ამის. აი ნახე. აქ ყველაფერი ერთად მაქვს ბრენდულის და არა ბრენდულის. სად არის? ეს პრესტონის საკვებურებისთვის არის დისტანციაზე გასასვლელი გრძელი მილები. ის უნდა ვნახო რა, მქონდა ზუსტად მახსოვს. სად შევინახე. მოკლედ ისეთია რა, ისიც ძალიან პრაქტიკული და კარგია, მეტალის სადავის გამოსადებით არის და ამოვიყენე. ასევე, მეგობრებო, ესენია სხვადასხვა ზომის რეზინები, რომელიც თმიან მონტაჟზე მაგრდება და ამაზე მაგრდება მერე ვაფტერსები, ბოილები, რა ბევრი რამე შეგიძლიათ ამ რეზინებზე დაამაგროთ. ანუ ესეც ჩინეთიდან აქვს გამოწერილი. კიდე რა მაქვს? ხო. მეტი არაფერი ეს არის რაც არის. ამ ეტაპზე. აგემშვიდობებით, მანამდე ორი სიტყვით კიდე გეტყვით, რომ ამ ყველაფერს რო გავტესტავ, თუ რომელიმე ნივთზე, აქსესუარზე კითხვა გაგიჩნდებათ და ტესტის შედეგები მომწერეთ და გაგიზიარებთ ჩემს გამოცდილებას. ეხლა ეს ყველაფერი უნდა გავტესტო. ტურნირი გვექნება 11 იანვარს საამურის ტბაზე freestyle method feederis და უმეტესობას ვცდი დრო საკმარისი იქნება 7 საათი, შეიძლება კენკვა აქტიური არ იყოს და ძალიან დიდი დრო მექნება იმისთვის რომ ეს ყველაფერი სხვადასხვა მონტაჟებზე იქნება თუ საკვებურებზე ყველაფერი გავტესტო რა. დროებით აგემშვიდობებით.